Ვოლნისის მუნიციპალიტეტი უკვე რამდენიმე წელია სოციალურად შეჭირვებულ ოჯახებს სახალხო ნობათს გადასცემს. დღესაც ტრადიციულად მოწყვლადი კატეგორიის 165 ოჯახს, რომელთა ყოველდღიურ უფასოკებას ვოლნისის მუნიციპალიტეტი უზრუნველყოფს, მერმა პირველ მოადგილესთან, დეპუტატის ბიუროს წარმომადგენლებთან და სხვადასხვა სამსახურის ხელმძღვანელ პირებთან ერთად დამდეგი ახალი წელი მიულოცა და ნობათები გადასცა. Წინა საახალწლოდ ბოლნისის მუნიციპალიტეტის მერია ტრადიციულად მოწყვლადი კატეგორიის ოჯახებს საახალწლო ნობათებს ურიგებს. განსაკუთრებით მნიშვნელოვანი არის ეს ზრუნვადა დახმარება ამ პანდემიის პერიოდში და მინდა თვითონ ბოლნისერს მიულოცო დამდეგი შობა ახალი წელი, უსურვო ყველას დღეგრძელობა, ჯანმრთელობა და მრავალ ახალ წელს დაესწართ.